მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილი მე-7 მე-8 კლასელებისთვის არის განკუთვნილი და ჩვენ კვლავ ჩვენს თემას ადამიანის ხელოვნებაში შევეხებით. დღეს ჩვენი თემა ფიქრობ რომ თქვენთვის საინტერესო უნდა იყოს. მე-20 საუკუნეში ხშირად ხდება ხოლმე რომ ხატრები ყურადღებას მიაპყრობენ რომელიმე ძველ ნამუშევარს და იყენებენ მას. იყენებენ ან თლიანად იღებენ და ინტერპრეტაციას აკეთებენ მისას, ან რომელიმე დეტალს ამოიღებენ სახასიათოს და იმას გამოიყენებენ ერთი სიტყვით წარსულის მემკვიდრეობას თანამედროვეობა იყენებს როგორც მასალას. უცვლის მას კონტექსტ ძალიან ხშირად და საბოლოო ჯამში იცვლება საზრისიც ნამუშევრის. ასეთი შემთხვევები ძალიან ბევრია, მაგალითად პიკასოს აქვს მთელი სერია მენინებისა. ველასკესის მიერ იცით თქვენ ველასკესის მიერ შექმნილი სურათი მენინები და პიკასოს აი ამ მენინების თემაზე მთელი სერია აქვს შექმნილი. მაგრამ დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სხვა მხატვარზე. ეს გახლავთ ფრენსის ბეკონი. ოღონდ კვლავ ველასკესით უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ ამ მხატვარმა სწორედ ველასკესის ნამუშევარი გამოიყენა ნიმუშად. Ну, Веласкеси ის მხატვარია, რომელსაც ალბათ დაკვეთით ყველაზე მეტი პორტრეტი აქვს შექმნილი, იმიტომ რომ ის ესპანეთის მეფის კარზე მოღვაწეობდა და სამეფო ოჯახის პორტრეტებს, ოჯახის წევრების პორტრეტებს ქმნიდა. მეფე ფილიპე მე-4-ემ მადრიდში გადაწყვიტა რომ გაეკეთებინა ხელოვნების აკადემია და დაეარსებინა და 1650 წელს ველასკესი გაგზავნა იტალიაში რომ მას იქ შეეგროვებინა ხელოვნების ნიმუშები რომში და ვენეციაში. ველასკესი მიემგზავრება, რა თქმა უნდა, ქანდაკებებსა და ფერწერულ ტილოებს ნახულობს და სწორედ ამ დროს იგი ხვდება პაპს ინოკენტი მე-10-ს. შეხვედრა შედგა ოფიციალურად, პაპმა ის თავის რეზიდენციაში დაპატიჟა, თავად პაპი იჯდა დიდ დარბაზში, ოფიციალური მიღება ჰქონდა მას, ეცვა საპარადო სამოსი, თავზე წითელი ქუდი ეხურა და ცივი გამყინავი მზერით ძალიან მედიდური გამომეტყველებით მიესალმა ველასკეს, მათ გაცვალეს ერთმანეთში ორი სიტყვა და ამით დასრულდა ეს მიღება. და პაპმა მას საკუთარი პორტრეტი დაუკვეთა. ეს იყო პირველი შეხვედრა ველასკესისა პაპთან. მეორე შეხვედრაც შედგა, ოღონდ ეს უკვე არაოფიციალურად მოხდა. ველასკეს დართეს უფლება, რომ ვატიკანის ოთახებში გამოფენილი სურათები ენახა და ერთ-ერთი აი ასეთი დათვალიერების დროს ფანჯრიდან ეზოში დაინახა, ბაღში დაინახა პაპი, რომელიც ძალიან აღელვებული იყო, ძალიან დათრგუნული იყო, რაღაცა ძიმე განწყობილება ჰქონდა და მიხვდა რომ აი ის რაც მან ოფიციალურ მიღებაზე ნახა, ეს იყო მხოლოდ ნიღაბი და პაპიც ჩვეულებრივი ადამიანი იყო. მაგრამ რა თქმა უნდა თავის პორტრეტში, რომელსაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ, ველასკესმა არ გამოიყენა აი ეს მეორე თავისი შთაბეჭდილება, იმიტომ რომ ეს იყო ოფიციალური დაკვეთა და მან შექმნა პაპის პორტრეტი ზუსტად ისეთი, როგორიც მან პირველად დაინახა პაპი. თქვენ ხედავთ, რომ აქ გამოსახული არის ადამიანი, ხნიერი მამაკაცი, ძალიან ახლოს არის ჩვენთან მოტანილი, ზის ძვირფას სავარძელზე, ოქროსფერი, ოქროთი მოვარაყებული დეტალები აქვს ამ სავარძელს, აცვია საზეიმო სამოსი, თეთრი ქვედა ბოლო, ზემოთ პრიალა აბრეშუმის მოსასხამი და
ძალიან გამჭოლი ზერით გვიყურებს. Საერთოდ ცნობილია, რომ პაპი, ეს პაპი ინოკენტი მეათე, ესეთი კაი ძვერა ადამიანი იყო, ძალიან მოქნილი პოლიტიკოსი იყო, ეშმაკი და სწორედ აი ეს ასახა მხატვარმა მის სახეზე. დაჟინებული მზერა და ესეთი ცბიერი გამომეტყველება. გასაოცარია ველასკესის ოსტატობა. თქვენ ხედავთ, როგორ არის დაწერილი თითოეული ფაქტურა ქსოვილისა. და რომ დაამთავრა ეს პორტრეტი, მთელ იტალიაში გავარდა ხმა, რომ ველასკესმა რაღაცა სასწაული პორტრეტი შექმნა და სხვადასხვა ქალაქიდან ჩამოდიოდნენ მხატვრები, რომ ენახათ ეს პორტრეტი, ზოგი ასლსაც აკეთებდა, რომ ჩაწვდომოდა ველასკესის საიდუმლოს, ხელოვნების საიდუმლოს. Ну, რა თქმა უნდა, ეს პორტრეტი შედევრია ყველა თვალსაზრისით და სწორედ აი ეს შედევრი გამოიყენა მეოცე საუკუნის პირველი ნახევრის ძალიან ცნობილმა ინგლისელმა მხატვარმა ფრენსის ბეკონმა. Საქმე ის არის, რომ ფრენსის ბეკონი არ იყო პროფესიონალი. Უფრო სწორად, პროფესიონალი როგორ არისო, არ ჰქონდა პროფესიული განათლება მიღებული, არ უსწავლია არც ერთ სასწავლებელში. Ის თვითნასწავლი იყო, მაგრამ ძალიან განათლებული ადამიანი იყო, კარგი განათლება ჰქონდა მიღებული და კარგად იცნობდა ხელოვნების ნიმუშებს და ხელოვნებას. Das სწორედ მისი ერთ-ერთი უსაყვარლესი ნამუშევარი იყო ეს ინოკენტი მეათის პორტრეტი. Იმდენად საყვარელი, რომ როცა ის რომში მოხვდა, არ წავიდა ამ პორტრეტის სანახავად, რომ არ გაქარწყლებულიყო მისი ეს აღფრთოვანება და პირველი შთაბეჭდილება ამ პორტრეტიდან ორიგინალის ნახვის დროს. Man ეს პორტრეტი არ ნახა, ისე გარდაიცვალა, რომ თავისი უსაყვარლესი ნამუშევარი ორიგინალში არ ჰქონდა ნანახი. Მაგრამ სამაგეროდ მან შექმნა ამ პორტრეტის საფუძველზე შექმნა თავისი ვერსია. Და თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ ამ ნამუშევარს, რომელიც პრაქტიკულად არაფრით არ გავს თავის პროტოტიპს. Რა არის ეს, ნახეთ? აი ეს წითელი ულამაზესი მოსასხამი აქ მოისფრო ცივ ფერად გარდაიქმნა. Თეთრი ქვედა ბოლო, რომელიც თბილი ოქროსფერებით იყო დამუშავებული, აქ ჭუჭყიანი ნაცრისფერი გახდა. Და გარდა ამისა, თქვენ ხედავთ, რომ ჩვენ ფაქტიურად სახეს ვერ ხედავთ ამ ადამიანის. თვალები არ ჩანს, სახე არ ჩანს. ერთადერთი ჩანს გაღებული პირი და სასოწარკვეთილი ყვირილი, რომელიც ამ ადამიანს ამოზდის. Da ხედავთ თქვენ გარდა ამისა როგორ არის დაქსელილი ასეთი თითქოს ჩამონაღვენთებით, მონასმებით ზედაპირი, რომელიც თითქოს ფარავს ბარიერს ქმნის, ფარავს ფიგურას და ბარიერს ქმნის ჩვენსა და აი ამ გამოსახულებას შორის. Ალბათ აი ეს თეთ ჩამონაღვენთები რომ არიყოს ეს მონასმები მის სახეზე. Ერთგვარი ცხაურია თითქოს. Საშინელი შესახედი იქნებოდა. Არც ახლა ასასიამოვნო, მაგრამ ეს რომ არიყოს, მაშინ მას დეტალურად უნდა ამოეხატა სახე და უსიამოვნო იქნებოდა ძალიან. გარდა ამისა, ხედავთ აი ამ ყვითელ ხაზებს, რომლებიც ერთგვარ ჩარჩოს უქმნის ამ ფიგურას. ეს სრულიად ახალი ელემენტია, რომელიც გვიჩვენებს, როგორ არის გარკვეულ მარწუხებში მოქცეული ადამიანი. Რა არის, თქმა უნდა, ამ პორტრეტით? Სრულიად შეცვლილია კონტექსტი. Აბსოლუტურად შეცვლილი. Ეს არის სასოწარკვეთილი ადამიანი, რომელიც ყვირის. სხვათა შორის ერთი ფილოსოფოსი ამბობდა, რომ ისე ყვირის თითქოს მთელი ადამიანი, აი უკუღმა ამოა, როგორც ტანსაცმელს უკუღმა გადმოატრიალებ, თითქოს აი ასეთ შთაბეჭდილებას ტოვებს ეს ყვირილიო. Უნდა ითქვას, რომ ეს პორტრეტი არ არის ერთი, მთელი სერია ჰქონდა
შექმნილი ამ ხატვარს რამდენიმე ვარიანტი, დაახლოებით 50-მდე ნამუშევარი და თქვენ ხედავთ ახლა ეკრანზე ამ ნამუშევრების ზოგიერთ ნამუშევრებიდან ზოგიერთს. ეს გახლავთ თანამედროვე ადამიანის, სასოწარკვეთილი ადამიანის პორტრეტი, რომელსაც თვითონ მხატვარი ამბობს, რომ მე ასეთ ვხედავ დღევანდელ ადამიანს, როცა მას კითხეს, რატომ აკეთებ ასეთ დრამატულ ნამუშევრებს. მან უპასუხა, მხატვარმა უპასუხა, რეალობა ამაზე უარესია და გაიარა. ასე ხედავს მე-20 საუკუნის ადამიანი რეალობას და ასე ხედავს ის ადამიანს, სასოწარკვეთილს, ჩარჩოებში მოქცეულს, შეზღუდულს, თუნდაც ის პაპი იყოს და ნებისმიერი ადამიანი. ჩვენ მთელი ამ ხნის მანძილზე, რაც მე თქვენთან ერთად ამ გაკვეთილებზე ვმუშაობ, გავიარეთ გარკვეული ეტაპები ხელოვნების ისტორიის და ვისაუბრეთ ადამიანის შესახებ ხელოვნებაში. ახლა მე მინდა თქვენთან ერთად გავაანალიზო, რაში გვჭირდება ეს ჩვენ, ჩემო კარგებო. საერთოდ დამოკიდებულება ამ საგნის მიმართ, როგორც მშობლების და ხშირად მოსწავლების მხრიდანაც, ცოტა არასერიოზულია. ისინი ფიქრობენ, რომ ეს საგანი რაში შეიძლება გამოადგეთ. ბევრად უფრო მნიშვნელოვანია სხვა საგნები, რომელიც ეროვნულ გამოცდებზე ბარდება. შეიძლება ასეც იფიქროთ, მაგრამ აბა დააკვირდით. ის მასალა, რომელიც ჩვენ გავიარეთ, როგორ იყო ადამიანი ეგვიპტურ ხანაში, როგორ ხედავდა ადამიანი საკუთარ თავს, მერე სხვა ეპოქებში, მომდევნო ეპოქებში. ანუ ფაქტიურად ჩვენ ვსაუბრობთ, როგორ იცვლება ადამიანი ეპოქების კვალად. რა არის ნებისმიერ ახალ ეპოქაში ახალი, თავარი და მოვდივართ დღევანდელ ეპოქამდე. როგორია დღევანდელი ადამიანი? თუ თქვენ ამას გააცნობიერებთ და ხელოვნებას შეხედავთ ამ ჭრილში, მაშინ ნახეთ, თქვენ დაინახავთ დღევანდელი ადამიანის წინაშე არსებულ პრობლემებსაც და დაინახავთ ამ პრობლემების პირისპირ თქვენ საკუთარ თავსაც. და თუ თქვენ ამას გააცნობიერებთ, ხელოვნება დაგეხმარებათ იპოვოთ საკუთარი თავი. როგორი უნდა იყოთ თქვენ თვითონ? რა, როგორია დღევანდელი ადამიანი? თქვენ როგორი ხართ? თქვენ საკუთარ თავზე რეფლექსია მოახდინოთ და ეს დაგეხმარებათ ცხოვრებაში. დაგეხმარებათ იპოვოთ საკუთარი თავი. დაგეხმარებათ მოძებნოთ ის პროფესია, რომელიც თქვენ მოგწონთ. ანუ პრაგმატულად რომ შევხედოთ ხელოვნების ისტორია და ხელოვნება, გჭირდებათ იმისთვის, რომ ადამიანი ადამიანად იგრძნოთ თავი, გააცნობიეროთ კაცობრიობამ რა გზა გაიარა, სადამდე მივიდა და თქვენ სადა ხართ დღეს. რა ღირებულებებზე დგეხართ? რა ღირებულებები, როგორი ღირებულებები ქონდათ სხვა ეპოქებში ადამიანებს? რა წამოვიღეთ იქიდან დღეს და თქვენ რომელ ღირებულებებს აღიარებთ? აქედან გამომდინარე ეს საგანი ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოც. მე დღეს გემშვიდობებით, ამით გემშვიდობებით და იმედი მაქვს, რომ ინტერესი გაგიჩინეთ ამ საგნის მიმართ. კარგად ბრძანდებოდეთ. წარმატებებს გისურვებთ.